Ოკუპირებული ტერიტორიებიდან დემილთა შრომის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის მინისტრი ეკატერინე დიკარაძე თბილისის კლინიკების ხელმძღვანელებს შეხვდა. საუბარი შეეხო პირველადი ჯანდაცვის განვითარების პერსპექტივებსა და სამედიცინო სერვისების ხარისხის გაუმჯობესების საკითხებს. მხარებმა განიხილეს ქრონიკული დაავადების სამკურნალო მედიკამენტებით უზრუნველყოფის პროგრამის მიმართულებებით. შეხვედრას 100-მდე კლინიკის წარმომადგენელი ესწრებოდა. სამინისტრო იქნება უფრო ღია, სწორედ იმიტომ, რომ ნებისმიერი რეფორმა, რომელიც ჩვენი მხრიდან დაიგეგმება, იქნეს კლინიკის ხელმძღვანელების და ექიმების მხრიდანაც ადეკვატურად აღქმული, მათ ქონდეთ იმის საშუალება, რომ შეიცნონ რა არის ეს ცვლილება და რას ემსახურება იმისათვის, რომ მერე დაუშვან ნაკლები შეცდომები. კლინიკის ხელმძღვანელები და წინადადებების შენიშვნები აზრთა გაზიარება, რომელიც იყო საჭირო და დროული, ფიქრობთ, თუს მთლიანად არა ნაწილობრივ ათვალისწინებული იქნება ჯანდაცვის სისტემის მიერ ეს შენიშვნები და წინადადებები.